გათავისუფლით ადამიანებო. იდეითინგეთ ბევრი, ვინც გინდათ რომ დაბლოკეთ, დაბლოკეთ. არ ვიცი. ეგ აი არ ვიცი, ეგეც გათავისუფლება ალბათ, ოღონდ არის აი common sense რაღაც საღი აზრი ხო არსებობს, ადამიანი რატო, როგორ, აი დაგოსტვა აი ძალიან ძალიან ნეგატიური ჩემთვის მაგალითად რა. და აი რაღაც ადამიანურ ღირსებას არ უნდა გადავაბიჯოთ რა. რაღაც ადამიანი ცუდად არ უნდა აგრძნობინა. მაგალითად მე მქონია მეორე მხარეს უნდა იცოდე რომ მეორე მხარეს ადამიანი ზის. ზუსტად. ჩემთვის ეგ არის რაღაც წითელი ხაზი რა, bottom line, რომ მეორე მხარეს ადამიანი რომ არ მოგწონდეს, მათი შეიძლება მათი ენა როგორც საუბრობენ, შეიძლება ფიზიკურად არ მოგწონდეს, მაგრამ ადამიანს ცუდად არ უნდა აგრძნობინო თავი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს, რომ ადამიანს გააგებინო, რომ he she is not your cup of tea, მაგრამ ისე რომ ვთქვათ არ აწყენინო და აი ძალიან ტოქსიკურია ხოლმე ეგ მომენტი, რა მე საკუთარ თავზეც მიგრძნია, მაგრამ უფრო რომ უფრო მეგობრული და ეს გარემო შეიქმნას, რომ რაღაც ერთმანეთი არ განსაჯონ რა ადამიანები.